65 წლის ასაკში თელაოლი რეჟისორი ნუგზარ ლორთქიფანიძე გარდაიცვალა. რეჟისორი თბილისის ოპერისა და ბალეტის სახელმწიფო თეატრში ტრაივიერიდავის საიუბილეო საღამოზე დასასწრებად შვილთან ერთად იმყოფებოდა. რა დროსაც შეუძლოდ გახდა სამწუხაროდ მისი გადარჩენა ვერ მოხერხდა ნუგზარ ლორთქიფანიძე წლების განმავლობაში თელავის დრამატული თეატრის მთავარი რეჟისორი იყო. მუშაობდა საქართველოს ტელევიზიის თეატრალური პროგრამების რედაქციაში, კინომსახიობთა თეატრში, სადაც მის მიერ დადგმული სპექტაკლი „წუთისოფელი ასია“ განსაკუთრებულად წარმატებული აღმოჩნდა.